ისევ დადგება სორნელი ნისლის. სულს აიღებენ თეთრი ფიქრები. მყრო ადგილას ვინმე გაივლის, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. ჩვეულებრივი მთვარე ამოვა და გაქრებიან თეთრი ფიქრები. მყრო ადგილას ვინმე სხვა მოვა, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. და სულის ლანდი ისევ გაჩნდება და ისევ მოვა დღეს შერიგების. ვიცი, ამ კლდეზე ვინმე დაჯდება, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები.